რა სვლის, აი რა სვლის აგზალვა. რა საიდან გამოდივართ, ანუ მორალისა და ხო? რას უგზალავთ, ის უგზალავთ ამ აგზალვით, რას ვიღებთ და თუ რამეს ვიღებთ, ეს საკითხავია ბიუროკრატიამაც ახერხებს თუ არა, ხო? მე პირიქით დავსვამდი ამ შეკითხვას, რატომ უნდა იყოს აგზალვა. პოლიტიკური პარტია გირჩი პროსტიტუციის ლეგალიზების მოთხოვნით გამოდის. მათ სიმბოლურად თბილისში, საკუთარ ოფისში საროსკიპოს კი გახსნეს სახელწოდებით პიონერი. ისინი 4 საათში 49 ლარად და 90 თეთრად აქირავებენ. ამით გირჩმა მხარი დაუჭირა იმ ადამიანებს, რომლებსაც სახელმწიფო პროსტიტუციისთვის, ადგილის გადაცემისათვის, თუ უშუალოდ აქტისთვის აპატიმრებს. თუ ეს დანაშაულია ჩვენს, დაგვიჭირონ, აცხადებენ ისინი და პროსტიტუციის ლეგალიზებას ითხოვენ. რატომ უნდა იყოს აკრძალული პროსტიტუცია? საკითხი ასე დგას და არა პირიქით, აცხადებს გირჩის ქუთაისის ოფისის წარმომადგენელი თემურ სამძიშვილი. როგორც ევროპაშია და ბერგანა, ეს იქნება ჩეულებრივი სექს ინდუსტრია, საკმაოდ შემოსავლიანი და ჩეულებრივი პროფესია. ჩვენ ამ ადამიანებს არ უნდა შევხედოთ ისე, როგორც უყურებთ თქვა ნარკოდამოკიდებულ ადამიანებს და მათ გარიყვას ვახდენთ საზოგადოებიდან. თითქოს ისინი ჩვენი საზოგადოების წევრები არ არიან. არაფერს, შემდეგი ნაბიჯები არ არსებობს. ლეგალიზება ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფომ დაგანებოს თავი და ამ ადამიანებმა ჩეულებრივი თავიანთ მომსახურება გაყიდონ ისე, როგორც ჩეულებრივი პროდუქტი. აქ არაფერი განსაკუთრებული არ არსებობს. ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაშია პროსტიტუცია ლეგალიზებული და პირიქით ესე სხვადასხვა თავრობა თუ ამას ცოტა ლოგიკურად შეხედავს, ბიუჯეტისთვის საკმაოდ მომგებიანი ბიზნესია და ძალიან დიდი თანხები შედის ლეგალიზების შემდეგ ბიუჯეტში. მე სიტყვა პროსტიტუცია არ ვიცი რა ნიშნავს და თუ ამიხსით, შემდეგ შეიძლება მაგაზე შემოსაზრება ჩამოაყალიბო. ამიტომ რა არის პროსტიტუცია? ქართული შესატყვისია აქვს ადამიანების გამრავლებას თვის რაღაცა ქვია, არ არის სავალდებულო პროსტიტუცია, ოჯახის შექმნა საჭირო, როგორია პროსტიტუტკა გინდა სახში თქვენ? უძველესი პროფესიამ, ქურდობამ და პროსტიტუციამ დაბარა მესამე სინთეზი პოლიტიკა. ნეგატივი ასევე დაინტერესდა თუ რას ფიქრობენ საკითხთან დაკავშირებით მოქალაქეები. ტელევიზიის გადამღები ჯგუფის შეკითხვას გამათი მოჰყვა. აზრი ორად გაიყო. თუმცა ჩვენს მიერ გამოკითხული ქუთაისელების უმეტესობისათვის პროსტიტუციის ლეგალიზება, ისევე როგორც საერთოდ პროსტიტუცია, მიუღებელია. უმეტესობა საკითხის ღიაობას ეწინააღმდეგება. წინღანზე ვარ, ხო? ძველი მენტალიტეტი, თუ გინდა დავარქვა ძველი მენტალიტეტის გამომდინარეობით. არ მინდა, არა, არსებობს, მაგრამ ძალიან ცუდია, მერე. არა, ერთი აღმოსავლეთ. რა? პროსტიტუცია. არა, სამკვეთ. კანალი კიდა პოსტი. რატო? არსად არ უნდა იყოს. არა, შეიძლება ქუთაისი იქნება თუ სხვა ნებისმიერ ქვეყანა. აი, როგორ ხოფიცაცხედა რო იყოს? რა ვიცი, მაშინ ყველაფერი გავხადოთ ლეგალურ. ისაც რა უნდა ისაკეთოს. ჩემი აზრით არ უნდა იყოს. არა, ნამდვილად არ ვიდახვევი მაგას. ყველაფერს თუ თავი დავანებოთ, უბრალოდ ახალგაზრდა ბავშვებზე, თაობებზე ძალიან იმოქმედებს და სუჩეტექს გამოიღებს, იმიტომ რომ ყველაფერი უკმავით ჩვენ ქვეყანას შეიტყვენ და ესეც კიდე უარეს დაუმატებს. კი, იმიტომ რომ უფრო თავისუფალი იქნება და ძალიან აღარავინ აღარ დაუშვით, მეთქმეტეს კანონი თუ არ იქნება საერთოდ. არც ლეგალიზება მომწონს მაგისი და არც ფარულ. საერთოდ არ არის ჩემთან სიახლოვეს მაგეთი რაღაცა. თი არ უნდა იყოს ლეგალიზებული, მაგრამ საჭიროა ისეთი დაწესებულება გაკეთდეს. ექიმები იყოს, შემოწმება იყოს და ყველაფერი ნორმაზე რომ იყოს. პროსტიტუციის ლეგალიზაციას მე კატეგორიულად ვწინააღმდეგებ პირადად და ალბათ ბევრი. თუმცა მაინც ხდება ეს ფაქტები. კი ხდება, მაგრამ ამის ლეგალიზაცია არ უნდა მოხდეს. ეს ლეგალიზაცია ნიშნავს იმას, რომ ეს კარგია, დასაშვებია, მისაღებია. როგორ შეიძლება ყველა მოქალაქემ, ეს მამაკაცია თუ ქალია, უპირველეს ყოვლისა უნდა იფიქროს ოჯახის შექმნაზე. ოჯახი უნდა შექმნას. ვინაიდან ოჯახი არის სიწმინდე. და ეს არის მრუშობა. დანაშა, ეს არის ცოდვა, ერთ-ერთი უდერეს ცოდვა. ამის ლეგალიზაცია არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს. და იწვენ ცაცხში ბებია, არავითარ შემთხვევაში არავითარი პროსტიტუცია, სიმპათიოსაც არაფერი ჯობია. ვсё. პროსტიტუცია ლეგალური კი არა, საქართველოში არალეგალური უნდა იყოს. არსად არ უნდა იყოს დაშვებული. მე მაგალითად ამ აზროვნებისო შეიძლება
არა ევროპული ვარ, არა ტრადიციული ვარ საერთოდ. არ მინდა რომ იყოს სიძვა და ვნება დაშვებული სახალხოდ. ძალიან დიდი განსხვავება სიძვასა და ადამიანობას შორის, დიდ ადამიანებს შორის. ადამიანი სულით უნდა იყოს დიდარი, მთავარი ეს არის და აი მაგალითად ამას რო ლაპარაკობს ხელისუფლება, ჩვენ სკოლაში შემოვიღოთო ის სქესობრივი საათებიო, სქესობრივი საათებიო, ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ თავის დროზე ჩვენ ვიყავით პირველ კლასში, მე 96 წელში დავამთავრე სკოლა, მაგრამ თავის დროზე ყველამ ყველაფერი გავიკეთ. აი თავიდან რომ ბავშვი ამას ისწავლის, ამას შეეხება და იგი ის გარყვნილებაში გაიზრდება, ის არ გაიზრდება ადამიანობაში. მე ასე მგონია. განსხვავებული აზრი აქვს ქუთაისელთა ნაწილს. მათი თქმით, ეს ცალკეული ინდივიდების გადასაწყვეტია. არ ვიცი, არ მიფიქრია მაგაზე, არ ამაქვს ნამდვილად პასუხი და ჩემი აზრით უფრო კი, ალბათ. იმიტომ რომ მაინც ხდება ყველაფერი მაგ კუთხით და ჯობია რომ როცა ლეგალური იქნება, ყველაფერი უფრო შემოწმებული და გადამოწმებული იქნება, ხო? რა ვიცი, ალბათ უნდა იყოს. რა ვიცი, რა ვიცი. ყველას აქვს უფლება რაღაც დაცონა საკეთოს. რას გია იყოს, კაცო? აცებაზე მელაბარგები, მითხარ ქართულად. სექსზე გელაბარგები. რატო უნდა დაიჭიროს? რატო უნდა? რატო უნდა დაიჭიროს? არმანდე იჯერო, თუნდა გასო რა მოთხოვნება, აი გასო ერთადერთი. ჯერჯერობით ნაადრევია. ისეთი ქვეყნისთვის, როგორც საქართველოა. გავა ერთი 50 წელი და მერე შეიძლება. ჯერჯერობით ნაადრევია. მიტო არის ნაადრევი შვილო, რომ ჩვენი მორალი, ჩვენი თაობის მორალი, აი ჩვენ რო წავალს, მერე შეიძლება ამაზე ფიქრი. ძალიან რთულია, მე მესმის. ლეგალიზაცია პროსტიტუციის ბევრ პრობლემას მოხსნის სახელმწიფოში. რომელიც თან დაყობა პროსტიტუციას. მისი ნეგატიური მხარე, იმიტომ რომ პროსტიტუცია ესეთი მოვლენაა, რომ მისი აღმოფხრა არ შეუძლებელია. საერთოდ კაცობრიობას ეს ვერ გაუკეთებია. ხომ ვიცით, ყველაზე ძველი პროფესია მსოფლიოში ერთადერთი, მაგრამ პროფესია რა თქმა უნდა. თუ პროსტიტუცია, პროსტიტუცია. მაგრამ ჯერ ნაადრევია. მოვითფინოთ, მოთფინება, მოთფინება. ასე თუ ისე ჯერჯერობით პროსტიტუცია საქართველოში არაკანონიერია და შესაბამისად იგი დასჯად იქმნება. უშუალოდ პროსტიტუციასთან ერთად დასჯადია ადგილის დათმობა აღნიშნული ქმედებისათვის და უფრო მკაცრადაც. თამარ ქავთარაძე და ქეთი გელაშვილი, ტელეკომპანია მეგა დივისათვის. თქვენ დაკავებული ხართ ბრალდებული სახით? თუ კლუბ უნდა ესწონეს? მოსამართლის განჩინების საფუძველზე